სასამართლო ცოტნე გამსახურდიას თავდასხმაში ბრალდებულების აღკვეთ ღონისძიებაზე მსჯელობს. მთავარში 6 საათზე რა გადაწყვეტილებას მიიღებს მოსამართლე. Facebook-ის უპრეცედენტო სპეცოპერაციას გადარჩენილი გვერდი ბიძინა ივანიშვილი and media ისევ სოციალურ ქსელში ბრუნდება, რა წერია ოფიციალურ განცხადებაში. საამშობლოს ეთერშია მთავარი 6-ზე მეკეთი კვაჭანტირაძე ვარ. საქალაქო სასამართლო საქართველოს პირველი პრეზიდენტის შვილზე თავდასხმაში ბრალდებულების მიმართ აღკვეთის ღონისძიებაზე მსჯელობს. ცნობილია, რომ ბრალდების მხარე 5-ვე დაკავებულისთვის პატიმრობას ითხოვს. გამოძიება ცოტნე გამსახურდიას დამამძიმებელ გარემოებაში ჯგუფურად ჩადენილი განზრახველობის მცდელობას ორ პირს ედავება, დანაშაულის შეუტყობინებლობის ბრალდებით კი 3 პირია დაკავებული, არც ერთი მათგანი ერთის გარდა ბრალს არ აღიარებს. თათია წოწონავა შემოგვიერთდება პირდაპირ ეთერში და გვეტყვის დასრულდა თუ არა უკვე პროცესი და ხომ არ მიუღია რაიმე გადაწყვეტილება უკვე სასამართლოს. თათია, გისმენთ. თბილისის საქალაქო სასამართლო 5 პირისთვის აღკვეთი ღონისძიების შეფარდებაზე სწორედ ამ წუთებში მსჯელობს. მოსამართლე ნატა ხაჩიძე ამ წუთებში ისმენს ბრალდების და დაცვის მხარის მტკიცებულებებს. როგორც გითხარით, ამ საქმეზე დაკავებულია 5 პირი, მათ შორის არის 2 განზრახ მკვლელობის მცდელობის ბრალდებით. დაკავებული ესენი არიან ტატო ღარიბაშვილი და გიორგი სოლოღაშვილი. ადვოკატის ინფორმაციით, გიორგი სოლოღაშვილი აღიარებს ბრალს. რაც შეეხება დანარჩენებს, მათი ნაწილი, ადვოკატების ნაწილი დღევანდელ პროცესში შუამდგომლობით არ შედის. პროკურატურა კი 5-ვე პირის მიმართ ითხოვს პატიმრობას. რაც შეეხება დანაშაულის მოტივს, ადვოკატები გამორიცხავენ ყოველგვარ პოლიტიკურ ანგარიშწორებას და ისინი ამბობენ, რომ კონფლიქტამდე სუფრაზე განვითარდა შელაპარაკება, რის შედეგად მოხდა ეს კონფლიქტი. გადმოგვეცა ნაწილი მასალები, ნაწილი გადმოსაცემია და ყველა ვარიანტში აღკვეთ ღონისძიებამდე გადმოგვეცემა არის დეტალურად აღწერილი გარკვეული პირთა ჩვენებებში, რომ ნამდვილად თავის მანამდე სანამ ჭხუბი კონფლიქტი მოხდებოდა, სვავდნენ შემდგომში ბრალდებულები, რომლებიც არიან კონკრეტულად ჩემი დაცვის ყოფის შემდგომში შემოუერთდა ამ სოფრას. ასო მდგომარეობაში რომ მოხდა კონფლიქტი, ეს უდაობა. გამოსემულობით დაცვის მხარე გაეცნო დეტალურად მტკიცებულებებს. ის მტკიცებულები, რომელიც მითითებულია და მოწმეთა ჩვენებების სასამართლოში წარმოდგენილია ბრალდების მხარის მიერ, ადვოკატებს არ აქვთ არანაირი მტკიცებულება ამ ეტაპზე მოპოვებული. თავად ბრალდების მხარის ვერსიაა, რომ დაპირისპირება მოხდა სუფრა, სადაც ერთად სვამდნენ ალკოჰოლურ სასმელს. ცოტნე გამსახურდია დაზარალებული და ბრალდებულები, ასევე მოწმეთა ჩვენებებით დასტურდება, რომ პირველები ადგნენ ჩემი დაცვის ყოფნა მისი მეგობრები, ხოლო მათ ცოტნე გამსახურდია უკან გამოედებთ. ყველა მოწმის ჩვენებით, მათ შორის დასტურდება, რომ ეს იყო პირადი ურთიერთშელაპარაკების მოტივი, ურთიერთშელაპარაკების და ასე ვთქვათ, პირადი შეურაცხყოფის საფუძველზე დაწყებული კონფლიქტი. ბრალდების მხარის მოთხოვნა არის 5-ვე დაკავებული პირის მიმართ სასამართლოში აღკვეთის ღონისძიების სახით პატიმრობის გამოყენება. ჩვენ გვაქვს ყველა მტკიცებულება, რომელიც აუცილებელია დღევანდელი კანონმდებლობისათვის საიმისოდ, რომ ჩვენი მოთხოვნა იყოს სრულიად არგუმენტირებული და დასაბუთებული და ჩვენ გვაქვს იმის მოლოდინი, რომ სასამართლო გაიზიარებს ჩვენს მიერ წარმოდგენილ მტკიცებულებებსა და პოზიციას. პირველი პრეზიდენტის შვილს 19 დეკემბერს საღამოს დაესხნენ თავს რამდენიმე პირი და მას სიცოცხლესთან შეუსაბამო ჭრილობები მიაყენეს და ის სწორედ რამდენიმე დღეა უკვე სიკვდილს კლინიკაში ებრძვის. თათია წოწონავა საუბრობდა პირდაპირ ეთერში. ცოტნე გამსახურდია ჯანმრთელობის მდგომარეობა კი კვლავ სტაბილურად მძიმეა. პირველი პრეზიდენტის ვაჟი ამ დრომდე მართვის სუნთქვაზე რეანიმაციაში რჩება. ცოტნე გამსახურდიას კომპიუტერული ტომოგრაფია ჩაუტარდა. ექიმების თქმით, ამ ეტაპზე არანაირი ქირურგიული ჩარევა საჭირო აღარ არის. ისინი ელოდებიან, რომ გამსახურდიას ჯანმრთელობის მდგომარეობა გაუმჯობესდება. პროგნოზებზე საუბარი წინასწარ ცოტა ჯერ რთული არის, მდგომარეობა სტაბილური არის, ჩვენაც გვჭირდებოდა ჰემოდინამიკური მდგომარეობა დასტაბილურებული არის, მართქვით სუნთქვაზე რჩება პაციენტი, სამკურნალო დაცვითი ნარკოზის ქვეშ, მდგომარეობა არ შეცვლილა, როგორც მოგახსენეთ, სასიცოცხლო პარამეტრები ექვემდებარება ჯერჯერობით ნორმის პარაგლებს. კი, რეანიმაციულ განყოფილებაში დარჩება აუცილებლად პაციენტი, იმიტომ რომ მისი პრობლემატიკიდან გამომდინარე სჭირდება მას რეანიმაციულ განყოფილებაში დარჩენა სამკურნალო დაცვითი ნარკოზის ქვეშ აუცილებლად. კი, სტაბილური არის მდგომარეობა, მიღწეული არის სტაბილურობას, მაგრამ მძიმე არის იმ პრობლემებიდან გამომდინარე, რაც მას აქვს. როგორც ვფიქრობ, რომ იმას ჭიშკართან დახვდნენ ეს ადამიანები. იქ რაღაცა ისეთი რაღაცებიც წერია, ცოტა აბსურდული და ცოტა არა კორექტულიც, არასწორიც. მე ვფიქრობ, რომ ის ვერსია
ყოველ შემთხვევაში დამახინჯებულია. სწორი შეიძლება რაღაც კუთხით იყოს, შეიძლება კონფლიქტი იყო, მაგრამ ეს არის დამახინჯებული ვერსია. პეტრე ყუფარაძე გამორიცხულია თავდასხმის მონაწილე ყოფილიყო. ის დაეხმარებოდა პეტრეს ალბათ, ცოტნეს ალბათ, როდესაც საავადმყოფოში გადაიყვანეს, თან ახლდა და გადაეფარებოდა ვიცი. რისთვის დააპატიმრეს და რა შუაშია პეტრე ყუფარაძე, საერთოდ გაუგებარია ჩემთვის. როდი შეატყობინებინა, წარმოიდგინეთ, ახლა მეც რო ყოფილიყავ, იქ შეიძლება მარტო ცოტნეს დახმარება გამხსენებოდა და მეტი არაფერი თქვათ და ცოტნეს ახლდა, არ ვიცი. მე მგონი მალევე აიყვანეს პეტრე. არ გავს ეს შემთხვევით ჩხუბს, ეს ფაქტია, რომ შემთხვევით ჩხუბს ნამდვილად არ გავს და ეს არის დაგეგმილი. რამდენად უკავშირდება ეს პოლიტიკას? რა ცოტნე საკმაოდ აქტიურად იყო ჩართული. განსაკუთრებით თუ ნახავთ მის ბოლო მის გვერდს Facebook-ზე, ნახავთ მის შეხედულებებს, ამ სასამართლოს მსოფლიოში აღარავინ ენდობა და არ მინდა გამონაკლისი ვიყო. გეაუდესიანის ოჯახის წევრებს ისნის პოლიციის მესამე განყოფილებაში კითხავენ. საგამოძიებო უწყებამ უნდა დაადგინოს, ვინ და რატომ დაამაგრა ბიზნესმენის დის ავტომობილზე იარაღი. ელზა უდესიანმა იარაღი მას შემდეგ შეამჩნია, როცა ის მანქანის საბარგულში პირად ნივთებს დებდა. უდესიანის ოჯახის წევრები მომხდარზე პოლიტიკურ ზეწოლად აფასებენ და ეჭვიაქვთ, რომ მათ დიდი ხანია უთვალთვალებენ. უკანა საბარგული რომ არ გამოგვეყო და უკანა საბარგული არ დამჭირვებოდა, მე სავარაუდოდ ვერ შევნიშნავდით და უშუალოდ მე ამ იარაღს ვერანაირად ვერ შევნიშნავდი, იმიტომ რომ საბარგულის გამოღების დროს ჩამოვარდა, ჩამოსრიალდა და ჩამოვარდა და უკან მანქანაზე არსებული ანტენის რაღაცა ნაწილის არის მოტეხილი. ნუ იცით რა არის, ეს არის უკვე ფსიქოლოგიური, არ ვიცი, ტერორი, ეს არის ფსიქოლოგიური ზეწოლა, მე არ ვიცით ეს რა არის, მე არ ვიცი მართლა რა ხდება ჩვენს თავს. ვთვლი რომ ეს არის ფსიქოლოგიური ტერორი, ეს არის ზეწოლა ჩვენს ოჯახზე. ახლა გასაგებია გიაუდესიანის დავარ, გიაუდესიანის გამო და იმის დობის გამო, მხოლოდ და მხოლოდ მაგის გამო გამოთავისუფლეს სამსახურიდან რამოდენიმე წლის წინ და ნუ ეხლა ხორციელდება და გიაუდესიანის გამო ვიდევნებით ჩვენს და ჩემს დას ნატოს უკავშირდებოდნენ პროკურატურიდან. აი ამ მისამართზე, აი ამ ეხლა სადაც ვიმყოფებით ამ მისამართზე დადიოდნენ ვიღაც არ ვიცი პროკურატურის, არ ვიცი შინაგან საქმეთა სამინისტროს წარმომადგენლები, რომლებიც სურათებით დადიოდნენ. მათ ჰქონდათ გიას სურათი, მათ ჰქონდათ დედაჩემის სურათი და ნატოს სურათი და მეზობლებში კითხულობდნენ, აი ეს ადამიანები აქ ცხოვრობენ, აი ამ ადამიანებს იცნობთ, აქ გინახავთ. გიორგი უდესიანის წინააღმდეგ მიმდინარეობს პოლიტიკური დევნა. მისი ოჯახის წევრების წინააღმდეგ მიმდინარეობს შევიწროება და ამის სასამართლოთი დამტკიცებული ფაქტები გვაქვს წარმოდგენილი. უახლოესი ერთი თვის მანძილზე გიორგი უდესიანმა მიიღო მუხარის მესიჯები მის მფლობელობაში არსებულ ტელეფონის ნომერზე. მიიღო მის სიძესთან დაკავშირებული მუხარის მესიჯები, რაც აღასრულა შემდეგ პროკურატურამ ბრალდება წაუყენა მას და მის სიძეს. ამის შემდგომ ჩვენ დაახლოებით 2 კვირის წინ მოვისმინეთ მთავარი პროკურორის პირველი მოადგილის გიორგი გოგაძის განცხადება, რომელმაც თქვა, რომ გიორგი უდესიანი ჩადიოდა რაღაც დანაშაულებს, ისეთ განცხადება მოვისმინეთ, რაც ბრალდებაც კი არ არის გიორგი უდესიანზე წარდგენილი. ამის შემდგომ უკვე ხდება მისი დის მანქანაზე ამ იარაღის შემოდება. გაერთიანებული ოპოზიციის თავისუფლების მანიფესტაცია და მასშტაბური საპროტესტო აქცია ბათუმში. ერთად ერთის წინააღმდეგ საპროტესტო ტალღამ დღეს აჭარის ზღვისპირა ქალაქი მოიცვა. ოპოზიციამ მხარდამჭერებთან ერთად დღეს კიდევ ერთხელ გააპროტესტა ივანიშვილის საუკუნის ტყვილი და კიდევ ერთხელ მოითხოვა ქართული ოცნებისგან მოპარული არჩევნების დაბრუნება. მცველობის მონაწილეები დღის 2 საათზე 6 მაისის სახელობის პარკში შეიკრიბნენ და მერიისკენ დაიძნენ. უნდა შევცვალოთ თავრობა. თუ გონს მოეგებიან, დღესვე გადადგენ ჯობია. რაც უფრო ჩანს უკვე რომ ხალხი თვითონ ემატება და მათი ტელეფონის დარეკვაც არ უნდა, მათით მოდიან. კეთილი მომავლისთვის მოვედით აქ მომავალი, რომელიც არ იქნება ოლიგარქების მართვით ხელშეწყობილი და იქნება ნამდვილად კარგი და არ იქნება ბავშვების მკვლელობები. მოვედით რომ ხელისუფლება ჩამოვაგდოთ და კაი ცხოვრებას
შოუდგეთ. ვიბრძვით საქართველოს და ყველა ჩვენგანის კეთილი მომავლისათვის. გაგვიძვირდა ცხოვრება. შევკვირდეთ ძალიან ბევრ, შეგვისრულეს ძალიან ცოტა და ვაპროტესტებთ. ტყუილი და ტყუილი, მეტი არაფერი და ჩვენ გვინდა სიმართლე, გვინდა ცხოვრება გამართული და გვინდა ისეთ ქვეყანაში ვიცხოვროთ, სადაც არ იქნება კრიმინალის პარპარში და სადაც იქნება დალაგებული ცხოვრება. გაერთიანებული ოპოზიციის ლიდერებმა და მხარდამჭერებმა მსვლელობა ორი სხვადასხვა ლოკაციიდან დაიწყეს და ვარდების მოედანზე დაასრულეს. მერიასთან შეკრებილებს პოლიტიკური პარტიის ლიდერებმა მიმართეს. ოპოზიციის მთავარი მოთხოვნა ისევ 2020 წლის არჩევნების პროპორციული წესით ჩატარებაა. პოლიტიკური ლიდერები ამბობენ, რომ პროტესტის შეწყვეტას არ აპირებენ, ვიდრე ოცნება დანაპირებს არ შეასრულებს. საპროტესტო აქცია 15 წლის ლუკას ხსოვნის წუთიერი დუმილით დაიწყო და საქართველოს ჰიმნით დასრულდა. ეხლა აჭარაში ვართ. ჩვენ დღეს ძალიან ბევრი ვართ. ხაზს უსვამ. იმაზე მეტი ვიდრე 2004 წელს აჭარის რევოლუციის დროს იყო აქ საზოგადოება გამოსული, როდესაც ასლან აბაშიძე გაიქცა ქვეყნიდან. მაგრამ მთავარი ნიშანდობლივი რაც არის დღევანდელ დღეში არის ის, რომ აქ შევიკრიბეთ განსხვავებული პოლიტიკური გემოვნების, პოლიტიკური შეხედულებების, განსხვავებული ღირებულებების ადამიანები. და შევიკრიბეთ არა რომელიმე პოლიტიკური პარტიის ან ლიდერის მხარდასაჭერად, არამედ შევიკრიბეთ ჩვენი თავისუფლების მხარდასაჭერად, ჩვენი შვილების თავისუფლებისთვის, ჩვენი მომავლის თავისუფლებისთვის, რადგან ძალიან კარგად გვესმის ყველას ერთად, რომ თავისუფლებისთვის მებრძოლი ადამიანების დამარცხება შეუძლებელია. თუ არ არის მრავალპარტიულობა, პროპორციულობა, არ არის პროგრესი, არ არის განვითარება, არ არის არანაირი წინსვლა და სწორედ იმ კუთხეში უნდა მიგვეყენონ და შეგიყვანოს აი ამ გაფუღებულმა ოლიგარქმა, რომელსაც არ გამოუვა, რომელიც წააწყდა და წააწყდება ქართველი ხალხის რისხვას ისეც, რომელიც წალეკავს ყველა ოლიგარქს. როცა არის არჩევანი თავისუფლებასა და არათავისუფლებას შორის, ჩვენ ვირჩევთ თავისუფლებას. ჩვენ ვართ ერთად, ერთის წინააღმდეგ. ჩვენ არ ვიმსახურებთ ბიზინა ივანიშვილს. საქართველო იმსახურებს მრავალპარტიულ კოალიციურ ხელისუფლებას. ბათუმიდან იწყებოდა ხოლმე ყველაზე დიდი ცვლილებები ჩვენს ქვეყანაში და ასე მოხდება. ახლაც დარწმუნებული ვარ, ბათუმიდან დაიწყება ივანიშვილის რეჟიმის დამხობა. ერთადერთის წინააღმდეგ. ეს არის ზუსტად ის ლოზუნგი, რომელიც განსაზღვრავს პირდაპირ დღეს მოცემულობას ჩვენს ქვეყანაში. დიახ, ივანიშვილმა მოახერხა, რომ მთელი საქართველო გააერთიანა თავის წინააღმდეგ. ორი დღის წინ სოციალური მედიიდან გამქრალი ბიძინა ივანიშვილი and media ისევ დაბრუნდა. გვერდი ავრცელებს ოფიციალურ განცხადებას, სადაც ცრუ ინფორმაციის გავრცელებაში ტაბულას ადანაშაულებს. გვერდი კავშირში მედიასთან სიცრუეა, ამბობენ, რომ ეს არის სიცრუე. გვერდი და აცხადებენ, რომ გვერდი, რომელიც 2011 წელს შეიქმნა, ყველა წესის დაცვით მუშაობდა. თქო უნდა რაღაცას აღადგენენ კიდევაც კიდე. მე კიდე იქნება სანქციები, კიდე გამოიძებენ. ხო, გასაგებია. ანუ ამ გამოძიების შედეგი ის კი არის, რომ პერმანენტულად მოესპობათ ყველას, ვინც ბოროტად უნდა რომ გამოიყენოს სოციალურ ქსელებები, შესაძლებლობები. ხო, რუსეთში პუტინის რეჟიმი, სხვა ავტორიტარული რეჟიმები ხელახლა იგონებენ ხოლმე ამას. სულ ექნებათ პრობლემა და რაც თავარია, მტკიცებულება დაიდო იმის, რაც პრინციპში კი ვიცოდეთ, მაგრამ მტკიცებულებაა, რომ უბრალოდ შუღს და სიძულვილს კი არ თესავდნენ ოპონენტების წინააღმდეგ ივანიშვილის ყველას მიმართ. პარტიების კი არა, ყველას მიმართ და თავისთავად ცუდია ქვეყანაში სიძულვე. არა, ამ ხელა ფულსამ გაჭრებულ ქვეყანაში მტრის სასარგებლოდ ხარჯავდნენ თავისუფლების იდეის და თავისუფალი სამყაროს წინააღმდეგ. ეს არის მტკიცებულება გვაქვს და ეს არ დარჩება ეს ამბავი არც ქვეყნის შიგნით, არც ქვეყნის გარეთ. უპრეცედენტო საერთაშორისო სკანდალი კი პირადად ბიძინა ივანიშვილის სახელთან მიდის. ყალბი ინფორმაციის გამავრცელებელი გვერდების რისკში, რომელიც Facebook-მა რამდენიმე წუთში დახურა, ოლიგარქის პირადი Facebook გვერდიც მოხდა. გუშინდელი დღიდან სოციალურ ქსელში აღარ იძებნებოდა ბიძინა ივანიშვილი and media, რომელსაც მისი პრესსამსახური აქტიურად იყენებდა და ქართული ოცნების თავმჯდომარის შესახებ საზოგადოებაში ოფიციალურ ინფორმაციას ავრცელებდა. ქართულ ოცნებაში უარყოფენ ტროლებისა და ბოტების ქარხანასთან მმართველი გუნდის კავშირს. კახაკალაძემ დღეს ოცნების გზავნილები გაიმეორა და განაცხადა, რომ ყალბ ინფორმაციას ნაციონალური მოძრაობა ავრცელებს. ოპოზიციაში კი აცხადებენ, რომ ბიძინა ივანიშვილისა და ქართული ოცნების ხელისუფლებიდან წასვლა გარდაუვალია.
არანაირი კავშირი და არანაირი დამოკიდებულება ამ აკაუნტებთან და არც ვიცი საერთოდ რა აკაუნტებზეა საუბარი. ასევე გაუქვთ ამ ყალბ აკაუნტებთან ერთად ბიძინა ივანიშვილის პირადი Facebook გვერდი. თქვენი შეფასებით თქვენი ბიძინა ივანიშვილის ოფიციალური გვერდი გაუქვთ. ხონდა შეგეძლოთ მანამდე დაგეგუგლოთ ან ახლა ნახეთ რომ ნამდვილად გაუქმებულია და მე მაინტერესებს თქვენი შეფასებით. ამ გვერდს და სარეკლამო კომპანია პანდას ერთი და იგივე წყარო აფინანსებს. რატომ გაუქმდა Facebook გვერდი? არ ქონია და ხარ გიძახი დაიჩემი ახლა გაუქმნა და არ ქონია და კაია გაუქმნა თუ ეგრე გინდა კაი გაუქმნა. ზოგადად fake news-თან დაკავშირებით, ამის მთავარი იდეოლოგები ვიცით ჩვენ რომელი პარტიაა და ამას ქვია ნაციონალური მოძრაობა და მისი განშტოებები. რა თქმა უნდა თუ ამის დარეგულირება შესაძლებელია და მოხერხდება, მე ვფიქრობ ევროპულ ქვეყნებში გარკვეული ცვლილებები იქნა განხორციელებული და რა ვიცი შეგვიძლია გადმოვიტანოთ საუკეთესო მაგალითები. ძალიან სასაცილო და სამარცხვინო მდგომარეობაშია ქართული ოცნება და პირადად ივანიშვილი პანტყაპუნტყით აუორთქლდა ეს ბოტები და ტროლები აი დაახლოებით იმაში რომ მასტერი და მარგარიტაში უცბად რომ ტანსაცმელები რომ გაეხტება ეს ვოლანდი რომ შოუს რო დადგავს და მე უცბად რომ ტანსაცმელი რომ გაქრება და მთელი ნახევარი მოსკოვი ტიტელი რომ მორბის აი დაახლოებით ესეთ მდგომარეობაშია ქართული ოცნება უცბად ჩამოძვრათ ყველაფერი და გამოჩნდა მათი ნამდვილი სახე და მთავარი პრობლემა არის ის რომ იმდენად შეეჩვენ, აი როგორც ნარკომანი ეჩვევა ნარკოტიკს, ისე შეეჩვენ ამ ბოტების და ტროლების მომსახურებას, რომ რეალური ადამიანი აღარ დარჩა, ვინც ხმას ამოიღებს, მათ პოზიციას გაახმოვანებს. ყველა ეს ტროლ, სიყალბის გამავრცელებელი Facebook გვერდები იყო დაკავშირებული ბიძინა ივანიშვილთან და მის კორუმპირებულ კრიმინალურ ჯგუფთან და ის ფაქტი, რომ ბიძინა ივანიშვილი და მედია არის გაუქმებული, ამის მთავარი ნიშანი არის. რაზე შეიძლება ვილაპარაკოთ იმაზე, რომ მთელი ძალისხმევა ამ გუნდის, პოლიტიკური კრიმინალური გუნდის მიმართული იყო არა ქვეყანაში წინსვლას წარმატებაზე, არამედ მიმართული იყო სიყალბის გავრცელებაზე და ანტიდასავლური პროპაგანდის გავრცელებაზე და ეს ყველაფერი აი ამის დასტური. ამიტომ ერთ ძალას არავითარი შანსი მომავლის პერსპექტივა არ გააჩნია. აი თქვენ ხედავთ ხალხს, ძალიან უამრავი ადამიანი იკრიბება. ტროლების მიერ გავრცელებული ინფორმაცია იყო მხოლოდ და მხოლოდ მიმართული ქვეყნის დასავლური ვექტორის წინააღმდეგ, მიმართული იყო პოლიტიკური ოპონენტების წინააღმდეგ და მიმართული იყო ოპოზიციის წინააღმდეგ. ცხადია, რომ ლოგიკური დასკვნა აქედან შეიძლება მხოლოდ იყოს ერთი, რომ ისინი იყვნენ მართული ძალის მხრიდან. რაც შეეხება იმას, რომ ამას ძალიან დიდი დაფინანსება ჭირდება, ცხადია, რომ დაფინანსების წყაროც არსებობდა და ძალიან მძლავრი იმისათვის, რომ ამდენი თანხა ჩადებულიყო ამ სრულიად ქვეყნისთვის დამაზიანებელი ტროლების ფაბრიკაში. ქართული ოცნება ყალბი ინფორმაციის გავრცელებით საკუთარი მოსახლეობის манипуляციას ეწეოდა. სკანდალურ ინტერვიუს ამერიკის ხმა ქვეყნებს გამოძიები დადგენილია, რომ ქართული ოცნება მოქალაქეებს შორის შუხს აღვევდა, დაპირისპირებას სტილობდა და ანტიამერიკულ პროპაგანდას ეწეოდა. ოცნების Facebook გვერდები დამაპირისპირებელ სოციალური პოლიტიკის შინაარსის ინფორმაციას ავრცელებდა და ივანიშვილისა და მთავრობის მოკავშირეებს უჭერდა მხარს. ცდილობდა საქართველოს დასავლელი პარტნიორების, განსაკუთრებით კი შეერთებული შტატების დისკრედიტაციას. გამოძიების შედეგებზე ამერიკის ხმასთან ინტერვიუში ატლანტიკური საბჭოს ციფრული კვლევის ლაბორატორიის ხელმძღვანელი საუბრობს. გასაკვირია დეზინფორმაცია არამედ ის, რომ დემოკრატიაში მთავრობა საკუთარი მოსახლეობის манипуляციას ეწეოდა. ეს ქსელი დაკავშირებული იყო მთავრობასთან და მისი პირდაპირ მხარდაჭერა ჰქონდა. დემოკრატიულ საზოგადოებაში ეს უჩვეულოა და შეშფოთების საბაბს ქმნის. რა თქმა უნდა, დეზინფორმაცია და ნარატივების იარაღად გამოყენება ყველგან ხდება, მაგრამ ეს პოლიტიკური თუ იდეოლოგიური ჯგუფების ან უცხო ქვეყნის მთავრობებისა და არა თვითონ სამიზნე საზოგადოების მთავრობების მიერ ხდება. მეუფე იაკობის საკვირაო ქადაგება მღვდელმთავარმა დღეს პირველი წირვა ორთვიანი პაუზის შემდეგ ჩაატარა. მან საკუთარი გადაწყვეტილებით საპატრიარქოს მხრიდან მიღებული გაფრთხილების გამო უარი თქვა მღვდელმსახურებაში მონაწილეობაზე. დღეს კი პირველივე წირვაზე ბოდბის მთავარეპისკოპოსმა მთელი პოლიტიკური სპექტრი გააფრთხილა და მოუწოდა, რომ ქვეყანა საკუთარ თანამდებობებს არ გადააყოლონ. საპატრიარქოს ერთ-ერთმა გავლენიალმა მღვდელმთავარმა სამძიმარი გამოუცხადა 15 წლის ლუკა სირაძის ოჯახს, ახლობლებს და მთელ საქართველოს მოზარდის გარდაცვალების გამო. რამდენი ხელისუფლება გამოვიცვალეთ, ხო? პირველ ხელისუფლებას არ დავაცალეთ და ვერ შეძლო ის გაეკეთებინა ის, რაც ჩანაფიქრში ჰქონდა. შემდეგი ხელისუფლებების ვითომ რაღაცას ცდილობდნენ და ყველა მერე სკამის შენარჩუნებაზეა, ხო და
ერთი რამ მეცოდე, რომ ქართული ხალხი იმით არ ვართ დაკავებული, რომ ვიღაცას სკამები შეუნარჩუნოთ. მოიხსნენ ისე, რომ იმსახურებდნენ იმ სკამებს. აბსოლუტურად იმსახურებდნენ. ჩვენ მოყავს და ჩვენ ვუშვებთ ყველას. აბსოლუტურად და არავის არ ეგონოს ეხლა თუ ხელისუფლება ვერ იქცევა ისე როგორც უნდა იქცევოდეს, ოპოზიციას არ ეგონოს რომ ისინი იქცევიან ისე როგორც საჭიროა. ერთის ცუდი მეორის სხვას აქციელებს არ ამართლებს. და მთავარი ეპისკოპოსის კიდევ ერთი სკანდალური განცხადება საქართველოს ხელისუფლება რუსეთის სპეცსამსახურთან თანამშრომლობს. განცხადება ბოდბელმა მღვდელმთავარმა ქადაგების დროს გააკეთა. სასულიერო პირმა ამბიონიდან თქვა, რომ ხელისუფლების ქმედებები ვაჟა გაფრინდაშვილის გასათავისუფლებლად საკმარისი არ არის და ქმედითი ნაბიჯების გადადგმისკენ მოუწოდა. მეუფე იაკობმა ქართული ოცნების წევრების განცხადებებიც გაიხსენა, რომლებმაც ვაჟა გაფრინდაშვილი და მისი ოჯახი შეურაცხყოფელი სიტყვებით მოიხსენიეს. კაცი წავიდა, უნდა დახმარებოდა ადამიანს. დაიჭირეს, არის მიუსაჯეს, ამით ვაჟას არაფერი არ აკლდება, ვაჟას ემატება. და კაცი რომელიც წავიდა, ეხლა კი იძახიან, რომ ხომ იცოდა რომ წავიდა, დაიჭერდნენ, ასე იზავდნენ, ისე იზავდნენ, მაგრამ როდესაც ადამიანი ექიმი ხარ, გულანთებული ექიმი ხარ, რომ მიდიხარ, მაგასაც არ უყურებ. შენ სიცოცხლესაც გვერდზედებ და მით უმეტეს როცა ჩავიდა, მე მოუწოდე ფოსებს, იმიტომ რომ ფოსები კავკასიაში, ხო? ჩვენთან ვაჟკაცობა ყოველთვის ფასდება. და შეხედონ ეხლა, აბა ლაჩარი ვაჟა უნდათ? ვაჟა რასაც ამბობს, ხო? რაც გულში აქვს, იმას ამბობს. კაცი, წესიერი კაცი იყო და ძალიან სწორად იქცევა ეხლა. ეხლა ხედავთ სახელმწიფო ბევრს ცდილობს, მაგრამ სამწუხაროდ ასეთი უბრალო რამის ერთი კაცი რომ დაიხსნა სამწუხაროდ და ამდენი ხანი ვერ შეძლო. და ეს ვფიქრობ, რომ პოზიციის და ოპოზიციის ერთობლივი გამსახურება წინა დღეებში ჩვენებმა გააკეთეს, ექსტრადირება გაუკეთეს კიდე რუსეთში ორ პატიმარს. შედალოცვილო რუსეთთან რომელთანაც საომარი ისგავს, კარგი დამნაშავებს გადასცენ. შენი უდანაშაულო კაცი იქიდან როგორ ვერ გამოგიხსნია, ხო? იმათ ისე როგორ გადასცენ FSB-სთან და შესაბამის სტრუქტურებთან თუ არა გავს კავშირი და მიდამაჯერებს იმას, რომ FSB მოინდომოს და ვაჟა აქეთ არ ჩამოვა? ანტისაოკუპაციო მოძრაობა ძალა ერთობაშიას ორგანიზებით შიდა ქართლში საქველმოქმედო აქცია გაიმართა. სხვადასხვა არასამთავრობო ორგანიზაციების წევრებმა ხურვალეთის მოხუცთა თავშესაფარში ჰუმანიტარული დახმარება ჩაიტანეს. მათ ორგანიზაციის ბენეფიციარებს დამდეგი შობა ახალი წელი მიულოცეს და საოკუპაციო ხაზით დაათვალიერეს. საქველმოქმედო აქციას ოკუპანტები მთის ფერდობნიდან ადევნებდნენ თვალს. არასამთავრობოები დღესვე სოფელ ვარიანში ჩავლენ, სადაც უკიდურეს სიღარიბეში მცხოვრებ ტულოშვილების ოჯახს დახმარებას ჩაუტანენ. 30 თვე პატრულირებთ საოკუპაციო ხაზთან. ეხლა ჩვენ არასამთავრობო ორგანიზაციებთან ერთად გადავწყვიტეთ ამ პატრულირების პარალელურად დავიწყოთ ჰუმანიტარული მისია, რომელიც განკუთვნილი იქნება განსაკუთრებულად შეჭირვებული ადამიანებისთვის. ჩვენი მისია დღეს ორ ადგილს მოინახულებს ხურვალეთს, ვარიანს და ბუნებრივია შემდეგ გავაგრძელებთ ჩვენს ჰუმანიტარულ მისიას შემდგომ სოფლებში. გავერთიანდით იმისათვის, რომ უპირველეს ყოვლისა აღარ იყოს ეს დაყოფა, ვიყოთ ერთად, ყველანი მიუხედავად იმისა, ვის რა პოლიტიკური მოსაზრებები აქვს და ერთმანეთს დავეხმაროთ. ერთმანეთს დაუდგეთ გვერდში. დღეს ჩვენ ჩამოვედით და მოგვეცა შესაძლებლობა იმისა, რომ ამ მოხუცებულთა თავშესაფარში ჩამოგვეტანა ჩვენი მეგობრების დახმარებით გარკვეული ნობათი, გარკვეული ტანსაცმელი, რაც მათ ჭირდებათ. ასევე მზად ვართ ჩვენ იურისტები და ჩვენი მეგობრები უფასო იურიდიული მომსახურება გაუწიოთ. ყავს ექიმები, რომლებიც ასევე უანგაროდ მოემსახურებიან როგორც ამ თავშესაფარს, ასევე აი ამ საოკუპაციო ზოლთან ახლოს არსებულ სოფლებში მოქალაქეებს.
ლელო საქართველოსთვის საზოგადოებრივი მოძრაობა პოლიტიკურ პარტიად ჩამოყალიბდა. ახალ პოლიტიკურ გაერთიანებას შენების მოძრაობისა და ახალი მემარჯვენეების ლიდერებით შეუდგნენ. პარტიას დასავლური კურსი ექნება და საზოგადოებაში არსებული ყველა პრობლემის მოგვარებისთვის იბრძოლებს. ლელო საქართველოსთვის მომავალ საპარლამენტო არჩევნებში მონაწილეობასაც გეგმავს. ჩვენი პოლიტიკური განაცხადი ლელოს საქართველოსთვის არის, რომ მოიგოს არჩევნები, მოვიდეს ხელისუფლებაში და რეალურად შეცვალოს საქართველოში ის სიტუაცია, ის მძიმე სიტუაცია, რომელიც შექმნილია არა მარტო პოლიტიკური, არამედ ეკონომიკური და უამრავი სხვა მიმართულებით. ჩვენ წარმოვადგინეთ დღეს ჩვენი ხედვები, რომელიც იქნება გადათარგმნილი კონკრეტულ ნაბიჯებში და პროგრამაში, რომელსაც ჩვენ უკვე გაზაფხულზე დეტალურად გავაცნოთ საზოგადოებას, თუ როგორ რანაირად ვაპირებთ უმუშევრობის შემცირებას, სამუშაო ადგილების შექმნას, სიღარიბის დაძლევას. ჩვენ თავაზობთ საზოგადოებას გავერთიანდეთ ღირებულებების სიგრძით ქვეყნის მომავლისათვის და არა ვინმე კონკრეტული ადამიანის წინააღმდეგ. ამიტომ მე ვფიქრობ, ეს შეთავაზება არის ძალიან სერიოზული შეთავაზება და ისეთი პლატფორმა და ისეთი საფუძველი, რომელიც იქნება მდგრადი და ყველა გამოწვევას გაუძლებს და შეძლებს ქვეყანა გაიყვანოს სამშვიდობოს. საქართველოს ჰაერივით სჭირდება გამაერთიანებელი, საზოგადოების შემრიგებელი პოლიტიკური ძალა. ძალა, რომელსაც კაფიოთ აქვს განსხვავებული რა არის კონკურენცია და რა არის მტრობა. როდესაც კონკურენციაში დამარცხებული ადამიანი არც ციხეში უნდა წავიდეს და არც უცხოეთში გადაიხვეწოს. ჩვენ ვიცით, რომ საქართველოში არის მოსახლეობა, რომელსაც სხვა პოლიტიკური ძალები და სხვა მიმართულებები მოწონს, ამიტომ არის საჭირო სამართლიანი არჩევნების მოპოვება. ამ საკითხში შენების მოძრაობა, ლელო, ახალი მემარჯვენეები ცალკე ვიყავით ჩართული და ახლა ერთადაც გავაგრძელებთ ოპოზიციასთან ერთად მჭიდრო კოორდინაციით პროპორციული სამართლიანი არჩევნების მოპოვებისთვის ბრძოლას. ზუგდიდის ყოფილი მერი ლაშა გოგია, რომელსაც 2 წლიანი პატიმრობა აქვს მიჟილი, დიდი ოდენობით ქრთამის აღებისთვის თავის მეუღლესთან ერთად რესტორანში იმყოფებოდა. ფოტოს ლაშა გოგიას მეუღლე აქვეყნებს. ზუგდიდის ყოფილი მერი და ვიცე-მერი პენიტენციური სპეციალური პროგრამით ციხის დატოვების უფლებით სარგებლობენ, თუმცა ამ პროგრამით ვერ სარგებლობს უფრო ნაკლებად მძიმე დანაშაულში ბრალდებული ასობით ადამიანი. ოჯახის წევრები შერჩევით სამართალს უარყოფენ. რა შენ კარგად იცი ეს ძალიან კარგად იცი რომ ხთამი არა უღი პროკურატურამ და სასამართლომ ეს ამბრალდები დააკავა გეუნები არ რატომ გადი აქიდან გადი გეუნები გადი აქიდან გეუნები ახლა გადამიყვანო ჭკუიდან გადი აქიდან გადი არ ვიცი მე ვის სარგებლობს და ვინ არა იმ პროგრამით რითაც თქვენი შვილი სარგებლობს სხვა ვერ სარგებლობს და არის თუ არა შერჩევითი სამართალი აი ეს ყველა ხასეთ არის, ვისაც ასეთი ისაა. ვის ამ ქურდობაზე, ან რაღაცაზე აზის, ხელობაზე ყველას ასე უშვება. სად არის ფული გამაგებინე და ნახევარს მიღეს. არ ვიცი ხა და მე ვიცი. არის შერჩევითი სამართალი. რას ქვია ამ პროგრამით ვერ სარგებლობენ. კარგია ხა მიდით აქედან გადით. საერთოდ არა აქვს თანხა მითის. თამის აღებაზე. არავით არის თამი ლაშას არა უღია. ამაზე ბრალდებულია სასამართლო. არა ეს არ ვიცი მე რაშია ბრალდებული. ლეიბორისტული პარტია ქართულ ოცნებას პოლიციელებისა და მაღალჩინოსნების მფარველობაში ადანაშაულებს. 15 წლის ლუკას გარდაცვალებასთან დაკავშირებით საგანგებო ბრიფინგი ლაშა ჩხარტიშვილმა გამართა. ლეიბორისტები ივანიშვილის მთავრობას 3 მოთხოვნას უყენებენ. ისინი შინაგან საქმეთა მინისტრის მოადგილის ნინო ცაციაშვილის დაკითხვას, მარიანა ჩოლოიანისთვის წაყენებული ბრალის შეცვლას და მოზარდის თვითმკვლელობაში დამნაშავე ყველა პოლიციელის დასჯას ითხოვენ. შრომის პარტია ხელისუფლებას ძალოვანი უწყების რეფორმირებისთვის 8 პუნქტიან გეგმას თავაზობს. ივანიშვილის რეჟიმი მფარველობს ლუკას სირაძის თვითმკვლელობამდე მიყვანაში დამნაშავე პირებს. ასეთი შთაბეჭდილება და ასეთ დასკვნა გამოგვაქვს იქიდან გამომდინარე, რომ მხოლოდ ერთი ადამიანი, მარიანა ჩოლოიანი არის დაკავებული და სხვა არავისთან მიმართებაში კონკრეტული ქმედებები არ განხორციელებულა. ჩვენ აქედან გამომდინარე მოვითხოვთ, რომ უახლოესი 3 დღის ვადაში იქნეს დაკითხული, მათ შორის შინაგან საქმეთა მინისტრის მოადგილე ნინო ცაციაშვილი. თვლით, რომ ამის გარდა, რომ დავიცვათ სხვა ბავშვების, ჩვენი შვილების, სხვა ადამიანების სიცოცხლე, აუცილებელია უმოკლეს ვადაში განხორციელდეს შინაგან საქმეთა სამინისტროს და სამართალდამცავი სისტემის ძირეული რეფორმები.
სისტემის დედა სამშინაარსის სტიკერები მოძრაობა შეცვალეს წევრებმა ქუთაისის ქუჩებში გააკრეს. სამოქალაქო აქტივისტები 15 წლის მოზარდის ლუკას ირაძის ოჯახს სოლიდარობას უცხადებენ და ხელისუფლებას ძალოვანი უწყების რეფორმირებისკენ მოუწოდებენ. ჩვენ გავაკარით დღეს თეთრხიძე ამ სისტემის დედაც შეცვალეს სახელით გავმართეთ მშვიდობიანი პერფორმანსი, რომელთაც კიდევ ერთხელ გაუგზავნეთ სიგნალი საქართველოს ეგრეთ წოდებულ ხელისუფლებას, რომ ეს უპერსპექტივო და უიმედო სისტემა ნამდვილად კლავს ახალგაზრდებს. ჩამოშლილია ყველა ინსტიტუცია სამწუხაროდ, გახარიას მილიცია არათუ გვიცავს, არამედ პირდაპირ გვაიძულებს და გვაფიქრებს სიკვდილზე. გვინდა რომ შევცვალოთ ეს ძალადობრივი სისტემა და აუცილებლად დავასრულებთ ბიზინა ივანიშვილის ამ მდგომარეობა საქართველოში. ამხანაგობა დიდუბე 12-ის მიერ დაზარალებულებმა საპროტესტო აქცია გამართეს. 10 სართულიანი კორპუსის მშენებლობის ნებართვა მერიამ 2015 წელს გააუქმა და მას შემდეგ მოსახლეობა საკუთარ საცხოვრებელს ელოდება. დაზარალებულები მერიის პასუხისმგებლობაზე საუბრობენ და მშენებლობის ნებართვის აღდგენას ითხოვენ. წინააღმდეგ შემთხვევაში ისინი პროტესტის გაგრძელებას და გზის გადაკეტვას მერიასთან აანონსებენ. 2014 წელს ყოფილა ნებართვა ამ ბინის აშენებაზე, შემდეგ აღმოჩნდა, რომ რაღაცა გაურკვეველი მიზეზების გამო შეწყდა ნებართვა, მაგრამ ჩვენ უკვე შეძენილი გვაქვს ეს ფართები და ვითხოვთ, რომ ისევ აღდგეს ეს ნებართვა, რომ ცოდუები ვარ, დარჩენილი ვართ ფაქტიურად ქუჩაში. რამენაირად დაგვეხმაროს ბატონი კალაძე, გამოდის, რომ ესეთ დაუსრულებელ მშენებლობებზე შეიძლება ყველანაირი დათმობები გაკეთდესო, თვითონვე იძახის და თუ შეიძლება რომ რაღაცა დათმობებზე წავიდნენ და ისევ მოგცენ ნებართვა, რომ ააშენდეს აქ კორპუსი. აფხაზეთიდან დავკარგე ყველაფერი, აქაც დავკარგე ყველაფერი. ობოლი ბავშვი მყავს, დედმამით ობოვი, 2 წინახევრის დამჭა ბავშვი, დედმამა მოუკვდა და იმეთი და ნატოვარი ფული გუგავას ჩავაბარე. დღეს არც ფული მაგ და არც ბინა. ბაღანა ადგილი არ უნდა, ბინა არ უნდა, 84 წლის ქალი ვარ. საიდან მოუტანო ბავშვს ბინა? რა ვქნა? დახმარებას ვითხოვთ. მერიიდან, მთავრობიდან 6 წელი არის გრძელდება ეს დაუსრულებლად გრძელდება და ხა ვის უნდა ვკითხოთ პასუხი? განცხადებებს გვაწერინებენ და გვიშვებენ სახლში. არანაირი რეაგირებას არ არის არანაირი რეაგირება. გაქცეული ინვესტორები და ნანგრევებად ქცეული გორის ყოფილი ბაზარი ხელისუფლებასა და უცხოელ ინვესტორებს შორის შეთანხმება დაირღვა. ოპოზიცია ამტკიცებს, რომ ინვესტორები მოატყუეს და გაბრაზებულებმა ქვეყანა ისე დატოვეს, რომ ნაკისრი ვალდებულება ქალაქის ცენტრში ძველი ბაზრის ტერიტორიაზე განეხორციელებინათ ინფრასტრუქტურული პროექტები არ შეასრულეს. ახლა გორელებს ისტორიულობაში ნანგრევები, ახალ ბაზარში კი გაკოტრებული მოვაჭრეები დარჩათ. იმ კომპანიას, რომელსაც აქ უნდა აეშენებინა მნიშვნელოვანი პროექტი და ესარგებლა მუნიციპალიტეტის მოსახლეობას, გააძევეს, პრაქტიკულად გააგდეს ბაზრიდან და მივიღეთ დღეს ჩერნობილი, მივიღეთ მაკრახიძეს და სხვა მაღალჩინოსნებს შეწირული პროექტები და პრაქტიკულად ნაჩუქარი ტერიტორიები. ეს არის ნათელი მაგალითი თუ როგორი არ უნდა იყოს საქართველოს პარლამენტის წევრი და როგორ არ უნდა ძარცვავდეს მუნიციპალიტეტის მოსახლეობას. არის პირდაპირი კორუფციის ნიშნები, რომელიც უკავშირდება ადგილობრივ მაჟორიტარ დეპუტატს ბატონ მაკრახიძეს, რომელიც არის მოწილე ერთ-ერთი ბაზრისა. ქალაქები, რომლებიც აქ იყვნენ დასაქმებულები, მათი პრობლემები არათუ გადაიჭრა, არამედ მათ უარესად პრობლემების წინაშე შეექმნათ, რადგან გარეთ გატანილი ბაზრის ტერიტორიაზე ვერ მოხერხდა მათი გადასვლა. ხორავას ქუჩაზე მოკლული დავით სარალიძის სახელობის საქველმოქმედო ფონდის კიდევ ერთი ღონისძიება. ორგანიზაცია დათუჩა განაგრძობს სოციალურად დაუცველ მოზარდებზე ზრუნვას. დღეს დათოს მეგობრების მიერ ხელით შექმნილი ნამუშევრები და სხვადასხვა ნივთები გამოიფინა. ფონდის ღონისძიებაში ჩართული იყო მაქსიმალურად ფაქტიურად წარმოდგენილია ყველა ხელნაკეთი ნივთები კატეგორია ადამიანების, ბავშვების, მოზარდების, დიდების. ხშირად იქნება ასეთი ღონისძიებები. ნახოთ, როგორ შევძლებთ, როგორ დავდგებით ფეხზე, იმის მიხედვით ძალიან ბევრი რამე არის დამოკიდებული საზოგადოებაზე, თვითონ ქართულ ხალხზე, რომ ერთმანეთს აუცილებლად უნდა დაუდგეთ გვერდში. დღეს არის ჩემი ძმის სახელობის ფონდის საღამო, ესე ვთქვათ, გამოფენა გაყიდვა.
სადაც ამ შემოსული ფულით დავეხმარებით იმ ბავშვებს, რომელთაც სჭირდებათ გადაუდებელი დახმარება. წარმოდგენილი არის ხელნაკეთი ნივთები, რომლებზეც დიდი ხანი მუშაობდნენ როგორც დათოს მეგობრები, ისევე უცხო ადამიანები, რომლებსაც თვითონ შემოგთავაზეს ეს დახმარება და დიდი იმედი მაქვს, რომ იმდენი თანხა შეგროვდება, რომ შევძლებთ დავეხმაროთ რაც შეიძლება მეტ ადამიანს. ასეთი იყო მთავარი 6-9 საათზე თქვენ პოსტფაქტუმი და გიორგი გაბულიან გელოდებათ. ნახავთ.